Da, pasporte bis, ac meore sa kit, meore puncti au ge. Pasporte bis, anu pira do bis, ma tu ma bis art genit, sua documente bis, ar ba, ar da ce greva, tar sa ce da, ce ma udine greva. Masmede sa armat genit le bis atunci, goris municipal de gambio bis administrațiu, ce nu bași, gamo e pus, ar gili, vocala kite, mom sa cură bis, biuroșie. Biuroșie, kine bat, gamo puti le bis. Si, asta e Vicea visa, nu este vicea. Am zis, Ai, mi-era mai interesant să citesc cu organ muțoase, să romeli mi-am asmedit să arunc mătgeli și așa. Tu vinți mă ocmar tău, scuze, lasă, automatul. Scuze, să arăt ce mă ușurim, da? Ho, tu automatul, tu ai las gata, ar vrea prea gazre, mai și sac marsi, o să arunc mătgeli, să zic, să dăci, e mă ușurim, se ravice, am vrea. Era dobi să mă spun. Era tine, am vrea mă și mă ubiu, te se romeli, mă dau, ce nu ubiu. Vela mă ruar mă ocmar tău, să mergi arăt ce mă ușurim. Ara, razgăt, Ceși rogura cu scăzerii, romeli, masmedii, aromatogeni, smogu matraus. Păi la spate, ar trebui să acreditați-o. Tu mai ești cu asta, le gau, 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 le Როცა იქნება საგრებულოს ხდომა, ბიუროს ხდომა, ფრაქციის ხდომა თუ კომისიის ხდომა არა? შეუძლებლად ნებისმიერ დროს შეიძლება შემოვიდეს და ეს. აქ არის კიდევ ერთი პუნქტი, რომ მასმედიის წარმომადგენლები თუ დაკავშირება უნდათ მაგალითად თანამდებობის პირებთან ხო არის თუნდაც საგრებულოში, თუნდაც გამგეობაში, მაშინ ისინი დაუკავშირდნენ ჩვენ ყავს Pav Sakrebulusi, anu municipalitetul Pav Gambeovis administrațiul Samsahuri sa informațio protocolul de sagarul teritoriului de acopile cu suprosi. Esaris Urgionekin, ho? Natia Hachiuri, da. Pav sa se vede Gviniașvili, Ghivici. Da, Magasan. Ce credeți, eu tau și da, mi-e vedeți, da. Ai interviu, s-o iei, mi-e. Am imat unda, da, cu capșirul, mi se imat gândul, mi-e o negi informație. Sau să pur, nu
მოხოვლეობა სასრულებს, არა? ეხლა ეგრე შეთანხმება უნდა რა ეგრე, არ გამომა. ვინ აკონტროლებს? წინამდებს. აი, ვინ აკონტროლებს და სამსახურის? ნათი ხაჩიური და გიორგი ღვინიაშვილი. ღვინიაშვილი. მაგათ გარში ვერ შემოვლენ, აი თამდევის პირთან რა. Problema არის, არის შეიძლება დაკავებული. ღვინიაშვილი არის მუნიციპალ საჯარო ინფორმაციის გაცემაზე პასუხისმგებელი პირი და ნათია ხაჩიური არის გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის საინფორმაციო პროტოკოლისა და საგარეო ურთიერთობების განყოფილების უფროსი. მემონი არ გამოიწვევს რა ისეთ ქაოსი არა იმას და შეხედოთ მე მიკროფონი ცუდი ფორმა არ არის. თუ მართავდე იქ მიღებული ფორმა ხოლმე. არავითარი წინააღმდეგობა არ ექნება ჟურნალისტებს არ ჩვენგექნებათ სამუშაოს შესრულების. თავად აკრედიტაციასთან მართლა არაფერი პრობლემა არ მაქვს, მით უმეტეს ჟურნალისტების ნაცნობი მახსოვს ითხოვდა ამ აკრედიტაციასთან. კი ბატონო, მე უბრალოდ ის ვთქვი, რომ დამატებით თქვა ბარიერად არ გახსნა. არაფერი ბარიერი ჟურნალისტებს. მოვიდა სხვა ჟურნალისტი, აიღო საშუალო და შემოვიდა. მე უბრალოდ უმის გამგებ იგივე ფორმით შემოვა რა. მე შეუბრალოდ ინფორმაციას ვახსენე, რომ მე უბრალოდ იქნებ თავისუფლად დაშვების ჟურნალისტების ნებისმიერ დროს და მე არაფერი ვერ მოვა. არა, ნებისმიერ დროს შეუძლეს შემოვიდეს. მხოლოდ აი წესის კაცვით რა ბატონო, ჩვენი გასაცხო, ჩვენი გასაცხო. წინააღმდეგი ვინმე ხო არა ხარ შევიდა შენ? ვისაც რიგში გევიდა. აღნიშნულ განკარგულებას, რომელიც დღეს წარმოგვედგინა და სამწუხაროდ მის მომზადებაში არანაირი მონაწილეობა კონკრეტულად ჩვენს ორგანიზაციას არ მიუღია. წერია, რომ აკრედიტირებულ ჟურნალისტებს უფლება აქვთ მონაწილეობა მიიღონ, დაესწრნონ საკრებულოს ხდომებს, ბიუროებს და ასე შემდეგ, მხოლოდ და მხოლოდ საკრებულოს. რა უყოთ გამგებლობის ხდომებს, რა უყოთ გამგებელთან გამართულ თათბირებს, რა უყოთ იმ ხდომას, რომელიც დღეს ჩატარდა მაგალითად საბავშვო ბაღების თანამშრომლებთან, რა უყოთ ამავე ადმინისტრაციულ შენობაში გუბერნატორის აპარატს და იქ გამართულ ხდომებს და საერთოდ რა უყოთ ისეთ ხდომებს, სადაც სამი ადამიანიც ესწრება. ასევე ვერ დავეთანხმებით იმას, რომ ჟურნალისტებს არ აქვთ აქეთ-იქით სიარულის უფლება, სწორედაც გვაქვს უფლება. სამწუხაროდ რომ ამას ამბობს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი და რა უყოთ ჟურნალისტის დამადასტურებელ მოწმობას და ძალიან ბევრ ნიუანს, რომელიც არ არის გათვალისწინებული. არავინ არ ეჭვება ნებისმიერ საჯარო მოხელეს, ეს იქნება მაღალი თანამდებობის პირი, დაბალი თანამდებობის პირი, არავინ არ ეჭვება მათ საკუთარ კაბინეტებში. ჩვენ გვინდა შევამოწმოთ, როგორ მუშაობს ადგილობრივი თვითმმართველობა და ეს განკარგულება, რომელიც უნდა დაამტკიცონ 9 თებერვალს, არის კიდევ ერთი მნიშვნელობელი იმისა, რომ ხდება ჟურნალისტების ჩარჩოში მოქცევა, რაც არის კურიოზი ჩემი აზრით და კიდევ ერთი დასკვნა იმისა, რომ ჟურნალისტების მუშაობაში ხელის შეშლას ექნება მომავალშიც ადგილი.